Coreli judoisti se dam pirveli Europis campioni sanzor, kiproza shulis istoriuli gamar jobis samot stilistav tanda kavshirebit goris sakhelmtsipo sastavlo universitetchi saubilo shekhvedra gaimarta, romelsats kiproza shulis ojakhis tsevrebtan ertat titulovani sportsmenebi da goris munitsipalitetis meriisa da sakrebulos tsarmomadgenlebi estrebodren. Ghonisdebaze anzur kiproza shulis tskhovrebasa da sportul karieraze isaubres. Informatsiistvis 1962 წლის 13 მაის germanis kalak Kesenshi gamartul Evropis chempionatze judoshi korelma judoistma Anzor Kibrotsashvilma okros medali da shesabamitsad Evropis chempionis tituli moibova. Zalyan mishnovani tarighi iqo kartuli sportistvis da konkretulad kartuli judostvis kartuli judos istoriashi pirveli europuli medali da sartot pirveli medali romelis Anzor Kibrotsashvilma moipova zustat 60 tslis tsin dghevandel dghes 13 mais 1962 tsels Anzor Kibrotsashvilma chauqara sapuzveli tavisi gamarjobit im did gamarjobebs ritas gamoirchova kartul judo sartot igive olimpiur chempionobit soplio chempionobit evropis chempionobit da ase shemdeg da es saxeoba aghiarebulia sakartveloshi rogorc erteti qvelaze upro tsarmatebuli sportis saxeoba da erteti qvelaze upro saqvareli sportis saxeoba gulshematgirobi მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ შეხვედრის ორგანიზება შევძელით თავი მოიყარეს აქ ისეთ ძვირფასმა ადამიანებმა როგორებიც იყვნენ დიდი ჩემპიონები მათი მწვრთნელები სპორტული საზოგადოება გორის და საერთოდ ზოგადად საქართველოსი და აი მადლობელი ვარ მათი ყველასი ვინც შეიკრიბა აქ და გავიხსენეთ დღეს ბატონი ანზორ ქიბროწაშვილი დიდი სპორტსმენი და დიდი ადამიანი ერთ მთავარ ანზორზე დიდი ქართული ჭიდაობა ერთადაც გვიჭიდავია საქართველოს პირველობაზე და ხა მეგობრობით და ნაფლაფელი მაგრამ მაგან ბევრი რამე გააკეთა ძიუდოში საქართველოსათვის მაგან დედაენა შექმნა საქართველოს უმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას მთელ ქალაქს ინსტიტუტს პირადად ვასილს ესეთი ლამაზი საღამოს ჩატარებისთვის ჩვენ ძალიან გვეამაყება რომ ვართ ანზორ ქიბროძაშვილის შვილები ყოველას და დღეს განსაკუთრებული დღეა ალბათ იმიტომ რომ ძალიან უფრო ორმაგად და ასმაგად ამაყები ვართ რომ ქალაქსაც ასე ყვარებია ამდენი გახსენებები იყო ძალიან თბილი ამდენი მეგობრები სპორტსმენების გამოსვლა და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია დიდ მადლობას ვუხდი დღევანდელი საღამოს ორგანიზატორებს ძალიან თბილი საღამო იყო აზრების ურთიერთგაცვლა ძველი სახელოვანი სპორტსმენები ქალაქის მესეურები ინსტიტუტის თანამშრომლები განამარტო სპორტში იყო ჩემპიონი ასეთივე იყო როგორც მეუღლე როგორც მამა არაჩეულებრივი მეოჯახე არაჩეულებრივი ადამიანი